გამარჯობათ, ყველას მოგესალმებით, ძალიან მიხარია რომ გხედავთ, მიხარია რომ ჩვენ ისევ განვაახლეთ ჩვენი ისტორიკების ლექციები. ეს ძალიან მნიშვნელოვანია, მივიღოთ ცოდნა ისტორიკების შესახებ, რადგანაც უმნიშვნელოვანესი, ყველაზე დიდი საჩუქარი, რაც შეიძლება საკუთარ თავს ვაჩუქოთ, ეს არის კარგად ყოფნა, აი შეგრძნება, შინაგანი სიჯანსახე. ეს რა თქმა უნდა მიიღწევა პირველ რიგში, მაშინ როდესაც ჩვენ ვიცავთ ისტორიკების პრინციპებს და მოდით დღეს ამაზე ვისაუბროთ. დავიწყებ იმით, რომ მე ვარ ლიკა კიმბერგი, ვარ დღეისთვის უკვე 61 წლის, 11 წლის წინ პირველად შევეხე საკითხს კვების საკითხს. მანამდე ფაქტიურად რა სწავლდი მე თვითონ არ ვიცოდი, რაც მომხდებოდა იმას. შედეგად მივიღე ის, რასაც თქვენ სურათზე ხედავთ. განსაკუთრებით მეორე ორსულობის მერე წონა მომემატა, ვეღარ ვაკონტროლებდი და არც თვლიდი საჭიროდ, არც მქონდა მაგის არც დრო და არც სურვილი, იმიტომ რომ მნიშვნელობას არ ვანიჭებდი, მაგრამ საჭიროება მოიტანა, მოვხდი ჯანსაღი ცხოვრების კლუბში და სერიოზულად დამაფიქრეს იმ ადამიანებმა, ვინც მესაუბრეს კლუბში და გადავწყვიტე, რომ ნამდვილად მნიშვნელოვანია ეს ჩემთვის, ჩემი ოჯახის წევრებისთვის. შედეგად დავიკელი 15 კილო, ძალიან კომფორტულად, რბილად, დაახლოებით 4 თვის განმავლობაში და მის მერე, აი უკვე 11 წელია, მე ვიცავ ამ ისტორიკების პრინციპებს და დღესაც საუკეთესოდ ვზნობ თავს. ძალიან ახალგაზრდულად, ძალიან ენერგიულად და ვთვლი, რომ ეს დიდი ბედნიერება ნებისმიერი ადამიანისთვის. და მოდით ახლა განვიხილოთ, რას ნიშნავს სწორი კვლევა. პირველ რიგში რა მოქმედებს ჩვენს ჯანმრთელობაზე, მოდით განვიხილოთ. რამოდენიმე ფაქტორი მოქმედებს ჩვენს ჯანმრთელობაზე. მეცნიერულად არის დადგენილი და ითვლება, რომ მემკვიდრეობა 8%-ით ახდენს ზეგავლენას ჩვენ ჯანმრთელობაზე. როგორ ვთვლით, ახლა 8% არის ბევრი. თითქოს არც თუ ისე ცოტაა, მაგრამ ალბათ არის მაინც და მაინც ბევრი. მაგრამ ჩვენ მემკვიდრეობას ვერ შევწვით, მართალია, რაც მოგცა მეთმა ასე ვთქვათ, ის მოგვდევს. ჩვენ შეგვიძლია გავაუმჯობესოთ ჩვენი მემკვიდრეობა, ანუ ჩვენს შთამომავლებს უკეთესი, ასე ვთქვათ, გენები გადავცეთ, თუ დროულად მოვიწესრიგეთ კვლევა. ახალგაზრდებს ეხება ეს, რა თქმა უნდა, მაგრამ ჩვენთვის ეს უკვე შეუცვლელია. სტრესი სულ რაღაც 6%, ამაზეც ჩვენ ზეგავლენას ვერ ვახდენთ, იმიტომ რომ სტრესული გარემოც, რა თქმა უნდა, ჩვენს ირგვლივ ან მეტნაკლებად არის. ჩვენ, რა თქმა უნდა, შეგვიძლია ვისწავლოთ ადეკვატური პასუხი იმ სტრესზე, მაგრამ მაინც ეს არის სულ რაღაც 6% და დიდად ვერ ვცვლით. ნაკლებად არის ჩვენზე დამოკიდებული ეკოლოგია, ამასაც ვერ ვცვლით. შეგვიძლია გადავიდეთ საცხოვრებლად შედარებით უფრო სუფთა გარემოში, კი ბატონო, მაგრამ იმდენად არის უკვე ყველგან მიწა, ჰაერი, წყალი დაბინძურებული, რომ ამასაც დიდად ვერ შევცვლით, მაგრამ მაინც აი ეს სამი ციფრი რო შევკრათ ერთად და სულ რაღაც 25%. 100%-დან 25, რასაც ვერ ვცვლით. მაგრამ სამაგიეროდ თქვენ ხედავთ მეოთხე პუნქტი კვლევა. კვლევა შეადგენს 75%-ს, ანუ ბევრად უფრო მეტს ახდენს ზეგავლენას ჩვენს ჯანმრთელობაზე და ეს პარამეტრი ჩვენ შეგვიძლია შევცვალოთ. ალბათ დამეთანხმებით ჩვენზე არის დამოკიდებული, რას მივიღთ მე, რას ჩავიდეთ ყოველდღიურად პირში, დღეში 3 ჯერ იქნება, 5 ჯერ თუ რამდენჯერ იკვებება, რა იქნება ჩვენს თებერზე, რა იქნება ჩვენს მაგიდაზე, ეს დამოკიდებულია უკვე ჩვენზე და უნდა შევცვალოთ კიდევაც. და მოდით განვიხილოთ, ეხლა რა ტენდენციები არსებობს, მსოფლიოში არსებობს ძირითადად ის ტენდენციები, როგორი იკვებება ხალხი ძირითადად. აი ხედავთ ყვითელ ხაზს და ზევიდან აი ლურჯად თუ არის, ეს არის მეტობა, ანუ უფრო მეტს ვიღებთ, ვიდრე საჭიროა.
რაც ნორმაა, ეს რაღაც გარკვეული რაოდენობა, აი პირველი წერია შაქარი, ხედავთ, ხომ ახლა არსებობს შაქრის ნორმა დღის განმავლობაში ადამიანმა რამდენი უნდა მიირთვას, რაც არის ნორმალური. აი ბევრად უფრო მეც ვიღებთ. ცხიმებს, რაც საჭირო, იმაზე ბევრად უფრო მეც ვიღებთ. სახებავები, გემოსგამაძლიერებელი ქიმიკატები, ჰორმონები, ანტიბიოტიკებს დიდი რაოდენობით სვამს ხალხი, წამლებს εν რაოდენობით, კონსერვანტები, ეს ყველაფერი არის ის საკვები, ისე რომ ვერც ვიგებთ. აი მაღაზიაში შევდივართ, თაროებზე როდევს პროდუქტი იმას ვყიდულობ, ეტიკეტი უკან რო გადააბრუნოთ და წაიკითხოთ, აი ეს ყველაფერი იქ შიგნით არის. ტყემალია, ჩვეულებრივი ტყემალი. რო იყიდოთ, ასპირინს უმატებენ და რო არ გაფუჭდეს, ფაქტიურად არ ვიცით ამის შესახებ, მაგრამ ეს ყველაფერი ჩვენს ორგანიზმში შედის, ხომ მართალია? საჭმლის დამზადების პროცესში შექმნილი მავნე ნივთიერებები ძალიან გვიყვარს, შემწვარი საქართველოში განსაკუთრებით, ხომ მართალია, არც ვაკვირდებით ისე კარგად შევბრაწავთ ხოლმე, ეს ყველაფერი კანცეროგენია, რაც ხდება ჩვენს ორგანიზმში და მერე ჩვენს ორგანიზმს ამისგან განთავისუფლება სჭირდება. დიდი რაოდენობით მივირთმევთ მარილს, თამბაქოს ეწევას, საზოგადოების საკმაოდ დიდი ნაწილი. პესტიციდები, მარილი, ხო, რა რაოდენობით ხმარობთ, ბევრად უფრო მეც ვიდრე საჭიროა და ეს ყველაფერი არის ის, რაც დიდად არ სჭირდება ჩვენს ორგანიზმს, არა ბევრად უფრო მეც მოვიხმართ, ვიდრე შესაძლებელია, ვიდრე საჭიროა. და მეორე მხარე არის დეფიციტი იმ ნივთიერებებისა, რომელიც ჩვენ გვჭირდება. და რა არის ეს? რის დეფიციტში ვართ? სერიოზულ დეფიციტში სხვათა შორის. ეს არის კარგი ნორმალური ცილა, მცენარეული ცილა განსაკუთრებით. იმიტომ რომ ძირითადად მოსახლეობაში არის მიღებული ცხოველური ცილის მიღება. ჩვენ ცალკე გვექნება ცილაზე თემა და აუცილებლად დაესწარით, რომ გაერკვეთ იმაში, რა ტიპის ცილები არსებობს და როგორ უნდა იყოს დაბალანსებული ცილები ჩვენს რაციონში, რომელიც ცილა უფრო მეტია საჭირო, რომელიც ნაკლებად და ასე შემდეგ. ვიტამინების, მინერალების, მიკროელემენტების, ამინომჟავების დიდი დეფიციტი, უჯრედისი, რაც ძალიან მნიშვნელოვანი კომპონენტია ჩვენი ორგანიზმისთვის, მაგრამ ვერ ვიღებთ დღიურ ნორმას. წყლის რაოდენობა, რო კითხო, ხალხს სვამ წყალს იძახიან, მე რო ეკითხები რამდენს, ფაქტიურად ყველას ბევრად უფრო ნაკლებს, ვიდრე საჭიროა, მაგრამ გონიათ რომ სვამენ. ზეთები, მცენარეული ზეთები, კარგი ზეთები, ის ცხიმები, რომელიც სჭირდება ორგანიზმს, იმას ვერ ვიღებთ საკმარისი რაოდენობით. სერიოზული დეფიციტი არის ვიტამინი C ვიტამინისა და აკვირდით, ეს საკმაოდ ძველი მონაცემებიც კი არის. შეადგენს 80% C ვიტამინი, უმნიშვნელოვანესი ვიტამინი ჩვენს რაციონში 80% შეადგენს და ძირითადი ვიტამინების კომპლექსის დეფიციტი სადღაც 56-დან 58%-მდე. ეხლა ყოფნებით ნახევარზე ნაკლებს ვიღებთ, ვიდრე საჭიროა. და შედეგად რა მივიღეთ? შედეგად მივიღეთ, რომ არა მარტო ზრდასრული ადამიანი, ანუ ჩვენი ასაკის მაგალითად, ხო, უკვე ფაქტიურად კარგად ჯანსაღად ვერ გრძნობს თავს, არამედ ახალგაზრდები, ახალი თაობაც უკვე ფაქტიურად არის მიჩნეული, როგორც ყველაზე უსუსური თაობა თაობებს შორის. და რატომ? იმიტომ რომ აი ეს რასაც თქვენ ახლა სურათზე ხედავთ, ასეთი სურათი დღეს გახდა ბუნებრივი. ხო? ბავშვები ზიან ტელევიზორის წინ ან კომპიუტერით ხელში, მიირთმევენ ჩიპსებს, სვამენ კოკა-კოლას და როგორ თვლით ახლა არის ეს ნორმალური საკვები ბავშვისთვის? რა თქმა უნდა, არა. და ამიტომაც გახდნენ უსუსურები. ვეღარ მოძრაობენ საკმარისი რაოდენობით, ვეღარ აქტიურობენ საკმარისი რაოდენობით, სამწუხაროდ ფსიქოლოგიური პრობლემები აქვს ძალიან ბევრ ბავშვს, დაბადებიდან მოყოლილი ან მერე ცოტა ხანში უჩნდება. და რა თქმა უნდა, ახლა ასეთ ბავშვებს, როდესაც ვხედავთ მრავლად ჩვენს გარშემო, რა თქმა უნდა, ასეთ ბავშვებს ექნებათ პრობლემები. ეს ხო ცხადია. და საიდან მოდის ეს ყველაფერი, როგორ ფიქრობთ? რა თქმა უნდა, ყველაფერი მოდის ოჯახიდან. რასაც მივირთმევთ ჩვენ, იმას ვაჭმევთ ფაქტიურად შვილებს და ჩვენ სუქთებით, ჩვენ აღარა ვართ ჯანმრთელები,
და შესაბამისად იგივეს ჭამენ ბავშვები და ისინიც აღარ არიან ჯანმრთელები და ეს არის სერიოზული პრობლემა. აი ახლა თქვენ ხედავთ სურათზე ფაქტიურად რითი იწყება უფრო ხშირად ბავშვის დღე, ხო? ნუტელა ყურზე წასმული, ეს არის ისეთი აი ნორმა ძალიან ბევრ ოჯახში. წვენები, ხო, მშობლებს გონიათ რომ წვენს ვიყიდი და კარგ წვენს დალევს ჩემი შვილი სინამდვილეში, ეს არის სუფთა შაქარი, იქ ხილისგან ფაქტიურად არაფერი არ არის, ეს არის სუფთა ქიმია, რომელსაც გემო აქვს მიცემული და ჩვენ ამით ვასმევთ ჩვენს ბავშვებს, სვამთ ჩვენ თვითონ და ამიტომ არის გავრცელებული ასეთი დაავადება, როგორც არის დიაბეტი და ეს რა თქმა უნდა სამწუხაროა. თქვენ ხედავთ კიდე სურათზე ეს მშრალი საჭმელები, ხო, მიუსლიან ისინი რო არის ხლობებს რო ეძახიან, ხო? იმას დაასხავენ რძეს და მშობლებს გონიათ, რომ ეს არის ჯანსაღი საკვები ბავშვისთვის. სინამდვილეში იქ ვიტამინი რომ წეწეროს, ვიტამინი დამატებული, ეს არ არის ბუნებრივი ვიტამინი, ძირითადად დამატებული, ანუ სპეციალურად დამატებული ვიტამინები, რომლებიც ფაქტიურად ნორმალურად ვერც აითვისება, ქიმიური ვიტამინი არ არის სასარგებლო ორგანიზმისთვის, მაგრამ ეს არის რეკლამა ადამიანს რო ეგონოს, რომ ეს არის რაღაცა ჯანსაღი, რაღაც კარგი და მასიურად რა თქმა უნდა ასეთი პროდუქტები იყიდება. მაგრამ ვიღებთ იმას, რასაც ვიღებთ. და მოდით ახლა გადავხედოთ, არსებობს ასეთი მეცნიერება, ჰერონტოლოგია, რომელიც შეისწავლის რა მოქმედებს ადამიანის ჯანმრთელობაზე, სიცოცხლის ხანგრძლივობაზე და აი ასეთ სქემას გვაძლევენ მეცნიერები. თურმე დღეისთვის ადამიანის საშუალო ადამიანის საშუალო სასიცოცხლო ძალა პიკს, ანუ მაქსიმუმს აღწევს დაახლოებით 25 წლის ასაკში. რა თქმა უნდა 25 წლის ასაკში პიკს უნდა მიაღწიოს, ამ ასაკში ადამიანი უნდა იყოს ენერგიით სავსე, სიცოცხლით სავსე. ეს ასეც უნდა იყოს, მაგრამ მე 26 და 27 და 30 წლის განმავლობაში კი არ უნდა დაიწყოს გასუქება, კი არ უნდა დაიწყოს უკვე პრობლემები ახალგაზრდა ადამიანის ცხოვრებაში. დაბლა კი აღარ უნდა ჩამოვიდეს ეს მაჩვენებელი. უნდა იყოს შეხედეთ როგორ აი ასე. ანუ თურმე ჯერ ეს ერთი ეს პიკი ჯერ მხოლოდ 50 თავისი მაქსიმუმის 50%-ს აღწევს. და მე უცებ დაბლა კი არ უნდა ჩამოვიდეს, უნდა მთელი სიცოცხლის განმავლობაში სულ მაღალ დონეზე უნდა იყოს შენარჩუნებული. მაგრამ ვინ არჩუნებთ რო ამას? არა მარტო არ ვინ არჩუნებთ, ვერც კი ვიაზრებთ რომ ეს ასე უნდა იყოს. მაგრამ ეს ნამდვილად ასე უნდა იყოს. ესე იგი 25 წლის კერა 20 უფრო ადრეც მივაღწია ძალიან ჯანსაღ ენერგიულ მდგომარეობას და 100 წლამდე 100 წლამდე უნდა შევინარჩუნო. და ერთი დღე მე ხის ქვეშ დავხდები, თვალები დავუხუჭე და წავიდა იმ ქვეყნად. ასე უნდა იყოს. ასეა ბუნების მიერ ჩადებული, ასეა ჩვენი უჯრედები. ჩვენი უჯრედები, ჯანსაღი უჯრედები, ასე არიან. მაგალითად, ყველა ქსოვილს აქვს თავისი ხანგრძლივობა. უჯრედს, სხვადასხვა ქსოვილების უჯრედებს აქვს თავისი სიცოცხლის უნარიანობის ხანგრძლივობა. და ის უჯრედი ზუსტად ჯანსაღი არის ის პერიოდი, რა პერიოდიც უნდა იცოცხლოს. და მე ხდება. ასე უნდა იყოს მთლიანად ჩვენი სხეულიც ასე უნდა იყოს. და მოდით ახლა გადავხედოთ, რა უნდა გავაკეთოთ იმისთვის, რომ გააუმჯობესოთ სიტუაცია. რა თქმა უნდა, ჩვენ შეგვიძლია ჩვენი საკვების ხარისხი გავაუმჯობესოთ და ამ შემთხვევაში ეს ძალები მოგვემატება და ჩვენს ჯანსაღ ცხოვრებას შევინარჩუნებთ ხანგრძლივად. და ეს შესაძლებელია ნებისმიერი ასაკის მდგომარეობაში. მაშინ, როდესაც ჩვენ აღმოვაჩინებთ ჩვენთვის, რომ თურმე ეს შესაძლებელია. ვართ ახლა 20 წლის აღმოვაჩინეთ, ძალიან კაი დავიწყეთ. ვართ 30 წლის აღმოვაჩინეთ, დავიწყეთ. ვართ 60 წლის აღმოვაჩინეთ, დავიწყეთ. ვართ 80 წლის აღმოვაჩინეთ, დავიწყეთ. არასდროს არ არის გვიანი. ნებისმიერ ასაკში
ეს არის შესაძლებელი ამ ასე ვთქვათ იმის გაუმჯობესება, ხო, ჩვენი მდგომარეობის გაუმჯობესება. და მოდით ახლა გადავიდეთ, რა უნდა გავაკეთოთ იმისთვის, რომ შევინარჩუნოთ ეს ჩვენი სიჯანსაღე სიცოცხლის ბოლომდე. და ხედავთ, ხო, ახლა მამაკაცი საკმაოდ ასაკოვანი, მაგრამ ვიღაცა ვილოს ველოსიპედზე, ვიღაცა დარბის და სიმძიმეები უკავია ხელში და ეს რა თქმა უნდა შესაძლებელია. და 4 ძირითადი პუნქტი უნდა შევასრულოთ. ეს არ არის რთული, ეს თითქოს ვიცით ყველა, მაგრამ განვახორციელოთ და ეგა. პირველი ჯანსაღი პროდუქტებისგან და სასმელებისგან შემდგარი დიეტა. დიეტა ნიშნავს ის რითიც ვიკლებებით და რასაც ვსვამთ. ამას ჩვენ აქ ზუსტად რომ ვსწავლობთ. მეორე, სიგარეტის მიტოვება. თუ ჯერ კიდე აქ არის ვინმე ვინც ეწევა, რა თქმა უნდა, ძნელია შესაძლებელია მწვერვალისთვის. ძნელია, მაგრამ ყველაფერი არის შესაძლებელი, თუ ჩვენ გადავწყვეტავთ, რომ ეს არის საჭირო. შემდეგ, ფიზიკური აქტიურობა. ესეც პატარ-პატარა ნაბიჯებით, რომც არ იყოთ მიჩვეული, რომც იყოს ეს წარმოუდგენელი, ყველაფერი შეუძლია ადამიანს თუ მოინდომებს და პატარ-პატარა ნაბიჯებს გადადგამს. და საკმარისი დასვენება. ესეც ძალიან მნიშვნელოვანი პუნქტია. თუ თქვენ ვერ იძინებთ, ესე იგი რაღაცა უნდა გავაკეთოთ ისეთი, რომ შეძლოთ დაძინება, მიზეზი მოიძებნოს და შეძლოთ, თუ გვიან იძინებთ, ესე იგი დროულად უნდა დავიწყოთ, ანუ უნდა ვისწავლოთ რა უნდა გავაკეთოთ იმისთვის, რომ ორგანიზმმა ნორმალურად მიიღოს თავისი დასვენების დრო, ღრმა ძილი, რომელიც აღადგენს ორგანიზმს. ეს ძალიან მნიშვნელოვანია. და მოდით ახლა უკვე პრინციპებზე გადავიდეთ, საფუძველია ეს ფაქტიურად, რამოდენიმე პრინციპი, რომელსაც გავილით. პირველი საკვები უნდა იყოს ახალი დამზადებული. მე მახსოვს ჩვენი ჩემს ოჯახშიც, ბებიაჩემი ამზადებდა საჭმელს, ბორშს ამზადებდა და 1-3-4 დღე დიდ ქვავს გააკეთებდა და ყოველდღე მე იმას აცხელებდით და მეორე დღეს ჭამდით, მესამე დღეს ჭამდით. შემოკარგებო, სარგებელი აღარ აქვს იმ საკვებს. აი ესე რამოდენიმეჯერ გადადუღებული, მოდუღებული აღარ აქვს სარგებელი. უნდა იყოს ახალი პროდუქტებიდან დამზადებული და ახლად დამზადებული. შესაძლებელია ეს არ არის მოსახერხებელი ზოგისთვის. რამდენჯერ უნდა ვამზადო და დრო გამოვყო და ასე შემდეგ. მაგრამ უნდა გვესმოდეს, რომ ეს არის საჭირო. თუ გვინდა, რომ ჩვენმა ორგანიზმმა მიიღოს ცოცხალი პროდუქტი, სიცოცხლე. საკვები ჩვენს ორგანიზმში შემოდის სიცოცხლე, სასიცოცხლო ძალა. აი მკვდარ პროდუქტს, რასაც თქვენ ხედავთ ახლა, მარჯვენა მხარეს ყოველ შემთხვევაში თეთრზე, სასიცოცხლო ძალა უბრალოდ არ აქვს. მკვდარია. მკვდარი გინდა ჩადე ორგანიზმში, გინდა არ ჩადიდე, აზრი არ აქვს უბრალოდ. ეს უნდა გავიაზროთ და გავითვალისწინოთ. შემდეგ, მრავალფეროვანი და დაბალანსებული უნდა იყოს ჩვენი ყოველდღიური დიეტა. არსებობს ასეთი წიგნი, რა ფერის არის თქვენი დიეტა, რომელიც დაწერა დევიდ ჰიბერმა, ფოტოჟურნალისტ ჩვენი კომპანიის Herbalife-ის სამეცნიერო საბჭოს თავმჯდომარე არის. ეს ადამიანი ძალიან ცნობილი ექიმი არის და უდიდეს მნიშვნელობას ანიჭებს იმ პროდუქტების ფერს, რასაც ჩვენ მივიხსნევთ და მას აქვს დაწერილი ამ ციკლში, რომ ყოველდღიურად ადამიანს 7 სხვადასხვა ფერის პროდუქტები სჭირდება. მაშინ მიიღებს იმ კომპლექსურ ვიტამინებს, მინერალებს და მიკროელემენტებს, რაც ყოველდღიურად სჭირდება ადამიანს. თუ რომელიმე ფერს ვაკლებთ, ესე იგი უკვე რომელიღაც ჯგუფის მაგალითად B ვიტამინი დავაკელით, ან რომელიღაც სხვა მიკროელემენტი დავაკელით. და ამიტომ უნდა დავაკვირდეთ თეფსზე რა გვიდეს, რა ფერის. მაგალითად ბულგარულს ხო ხედავთ ახლა, 3 ფერია. აი, გინდათ მაგალითად თქვენი თეფში შეავსოთ. ისიც გქონდეთ, ისიც სხვადასხვა ფერი. დავაკვირდეთ ამას და მაშინ დიდ ნაბიჯს გადავდგოთ, ასე ვთქვათ, სწორი კვებისკენ. ამასაც აქვს მოკლედ მნიშვნელობა. შემდეგ, ახალი ბოსტნეულითა და ხილისგან ჩვენ ვიღებთ სასიცოცხლო ენერგიას, ხო? ახლა ეს მე მგონი სულაც არ არის რთული, რომ ყოველდღიურად გქონდეს ახალი ხილი და ბოსტნეული.
დააკვირდით რა მდგომარეობაშია, დამყარი არ უნდა იყოს, გაფუჭებული არ უნდა იყოს კარგი, რასაც ირჩევთ, უნდა იყოს ყველაფერი კარგი, უნდა იყოს ახალი, უნდა იყოს აი ეს საციცოცხლო ძალა კარგში და ახალში არის ფაქტიურად. და რატომ გჭირდება ეს ხილი და ბოსტნეული? იმიტომ რომ ჩვენ ორგანიზმს სჭირდება ვიტამინები და მიკროელემენტები და უჯრედის. პირველ რიგში ხილი და ბოსტნეული არის აი ამ სამი კომპონენტის წყარო ჩვენთვის. ვიტამინების, მიკროელემენტების და უჯრედის წყარო. სხვაგან ვერსაიდან ვერ ვიღებთ ფაქტიურად, ამიტომ დააკვირდით საკმაოდ დიდი რაოდენობით ულუფა სალათა ყოველდღიურად უნდა მიირთვას ადამიანმა, რომ რაღაცნაირად ავიდეს თავის დღიურ ნორმაზე. და მაშინ, რა თქმა უნდა, ნივთიერებათა სვლა იქნება გააქტიურებული და ეს იქნება ძალიან სასარგებლო ორგანიზმისთვის. შემდეგი, ეს არის სეზონური კვება. ესეც უნდა ვიცოდეთ, სეზონი არსებობს გაზაფხული-ზაფხულის სეზონის, როდესაც თბილა და ამ შემთხვევაში უფრო აქცენტი გვაქვს მცენარეულ საკვებზე, უფრო მსუბუქ საკვებზე. ცხიმები ნაკლებად სჭირდება ჩვენს ორგანიზმს, აი ეს ცოცხალი ვიტამინების და მინერალების წყარო არის ხო ზაფხულში, მაგრამ ზამთარში პირიქით ორგანიზმს ცივა, ორგანიზმს ენერგიის შენარჩუნება შიგნიდან სჭირდება, ამიტომ ის მოითხოვს უფრო მეტად ცხიმებს, რომ გაითბოს საკუთარი თავი, იმიტომ რომ ცხიმი არის სერიოზული ენერგიის წყარო ჩვენთვის, ბევრად უფრო მეტი კალორიები არის 1 გრამ ცხიმში ვიდრე თქვა ნახშირწყლებში და ცილებში, ამიტომ ნორმალურია არ გაგიკვირდეთ, რომ მოთხოვნილება ცხიმებზე და მძიმე ცილებზე ზამთარში უფრო მეტად არის. ხორცი უფრო უნდება ზამთრისკენ, შემოდგომისკენ ადამიანს და ეს უფრო რა თქმა უნდა ნორმალურია და ეს უნდა გაითვალისწინოთ თქვენს დიეტაში. შემდეგი ენერგეტიკის ბალანსის წესი, კანონი, ხო? ენერგეტიკული ბალანსის. არ გვეგონოს, რომ ჩვენ შეგვიძლია რაღაცნაირად გვერდი აუაროთ ამ კანონს. ვერანაირად ვერ აუვლის. თუ გვინდა დაკლება, ესე იგი, დღის განმავლობაში მიღებული კალორიების რაოდენობა უნდა იყოს უფრო ნაკლები, ვიდრე ის კალორიები, რომელსაც ჩვენ დღის განმავლობაში ვწვავთ. კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ვერსად ვერ გავიქცევით. თუ ჩვენ დღის განმავლობაში უფრო მეტი კალორია მივიღეთ, ვიდრე დავწვით, ჩვენ კი არ დავიკლებთ, ჩვენ მოვიმატებთ. ამიტომ ვინც არის წონის კლების პროგრამაზე, უნდა კონკრეტულად იცოდეს, რამდენ დაახლოებით მაინც წარმოდგენა უნდა ქონდეს, რომელი პროდუქტია უფრო კალორიული, რომელი ნაკლებად. უნდა შეკრას თავისი რაციონი დაბალ კალორიული პროდუქტებით და ამ შემთხვევაში მიღებული კალორიების რაოდენობა იქნება მცირე და ორგანიზმი ესე იგი გახარჯული კალორიების რაოდენობა უნდა გაზარდოს. როგორ შეგვიძლია გავზარდოთ გახარჯული კალორიების რაოდენობა? ეხლავე გეტყვით, მეგობრებო, ესეც უნდა ვიცოდეთ, ჩავინიშნოთ, ვისაც გჭირდებათ ეს მომენტი. პირველი, ჩვენ უნდა ფიზიკურად აქტიურები ვიყოთ. ამ დროს ვხარჯავთ ჩვენ კალორიებს, მაგრამ კალორიები გარდა ამისა ძირითადი, რაშიც იხარჯება, თვითონ ორგანიზმის ფუნქციონირებაში იხარჯება. ჩვენ სუნთქავთ, ამაში იხარჯება ენერგია, ჩვენი საკვების გადამუშავებაში იხარჯება კალორიები. საერთოდ ნებისმიერი ყველა პროცესი, რომელიც უბრალოდ რომ დავწვეთ და არ გამიმძრეთ, ჩვენი ორგანიზმი ხარჯავს კალორიებს, საკმაოდ ბევრ კალორიას ხარჯავს. მაგრამ რაც უფრო მეტი კუნთი გვაქვს ჩვენს სხეულში, მით უფრო მეტი კალორია იხარჯება, მეგობრებო, ესეც გავითვალისწინოთ. თუ ჩვენს ორგანიზმში ბევრი ცხიმია, ის ცხიმი არ გვახარჯინებს კალორიებს. აი თუ კუნთი გვაქვს ბევრი, მაშინ კარგად ხარჯავთ კალორიებს. რატომ ვამბობ ახლა ამას, რომ თქვენ სამომავლოდ ვინც ხართ პროგრამაზე, გაითვალისწინოთ, რომ ძალიან მნიშვნელოვანია დღიური ცილის რაოდენობა.
იმიტომ რომ როდესაც ცილა საკმარისად გვაქვს რაციონში, მაშინ ჩვენი კუნთების რაოდენობა იზრდება და მაშინ ბუნებრივად ორგანიზმი უფრო მეტ კალორიას ხარჯავს და შესაბამისად უფრო მარტივად ვიკლებთ წონაში. შემდეგი რაც არის მნიშვნელოვანი, ის რომ არ უნდა მივირთვათ ერთ კვებაზე შეუთავსებელი კერძები, შეუთავსებელი პროდუქტები. რატომ ხდება ეს? იმიტომ რომ თუ ასე მოვიქცევით, ვერც ერთ პროდუქტს გადაამუშავებთ ჩვენი ორგანიზმი, ვერც მეორეს. ანუ ჩვენ რასაც მივირთმევთ, ის ხო უნდა დაშალოს, ხო უნდა აითვისოს ჩვენმა ორგანიზმმა. და თუ ორი პროდუქტი ერთდროულად მივირთმევთ ისეთი, რომელიც ასე ვთქვათ, ეწინააღმდეგება ერთმანეთს, ერთი პროდუქტის, მაგალითად, ერთი პროდუქტის მირთმევის დროს გამოიყოფა, ვთქვათ, რაღაც მჟავა, რომელმაც უნდა, ვთქვათ, დაშალოს, ხო? და მეორე პროდუქტის დასაშლელად რაღაც ისეთი რაღაცა, რაც იმ მჟავას ანეიტრალებს. გამოდის, რომ ვეღაც ერთ და ვეღაც მეორეს ვერ ინელებს ჩვენი ორგანიზმი. ამიტომ ეს ცნობილია რა რასთან ეს უნდა შევისწავლოთ, ამასაც გვაქვს ლექცია, ამასაც მოვისმინოთ, ამიტომ უნდა დავესწროთ ჩვენი კურსის სხვადასხვა თემებს, რომ შევივსოთ ეს ცოდნა. ნუ აი ყველაზე მარტივი, კარგად რომ დაიმახსოვროთ, ეს არის ის, რომ აი ცილასთან ერთად ნახშირწყლები ჯობია რომ არ მიირთვათ. ხო? კარგად ცილა რომ დაამუშავოს, აი ხორცი, მაგალითად, თევზი, რასაც თქვენ ახლა ხედავთ, ხო? სწრაფი რაღაც ტიპის ნახშირწყლები არ უთავსდება ამას. ამიტომ სალათა, კი ბატონო, სალათა ყველაფერთან მიდის. ეს გაითვალისწინეთ. სალათა ბოსტნეული შეგიძლია ჭამოთ ყველაფერთან, ყველაფერს უხდება. თამამად ჭამთ. აი ასე. შემდეგ კიდე ერთი ძალიან მნიშვნელოვანი პუნქტი. ჭამის დროს არ უნდა ვიჩქაროთ. გადაგბენეზე როცა ვარ, რაღაცა ჩავიდეთ პირში, სხვა რაღაცაზე ვფიქრობ, არ დავღეჭეთ ნორმალურად, არ გადავიმუშავეთ ის, რაც ჩავიდეთ პირში. ჩვენი აზრებია სადღაც გაქცეული, რაღაცაზე ვფიქრობ. სარგებელს ამას არ მოიტანს ასეთი კრება. თუ თქვენ ცუდ ხასიათზე ხართ, ან საერთოდ განერვიულებული ხართ, ან საერთოდ რაღაც უარყოფითი აზრები გაქვთ, ზოგადადაც ანგრევს ორგანიზმს უარყოფითი აზრები, მაგრამ თუ ამ დროს კიდე საკვებს მიირთმევთ, ფაქტობრივად ეს ცუდი აზრები ხო რა არის, ვიბრაციები არის. იმ ვიბრაციებით ივსება ყველაფერი და ივსება ის საკვები. და თქვენ ფაქტიურად ჭამთ საკვებს კი არა საწამლავს. ეს დავიმახსოვროთ. ხართ ცუდ ხასიათზე, ჯობია საერთოდ არ შეჭამოთ არაფერი. ვიდრე აი შამი შეჭამოთ ფაქტიურად. გავითვალისწინოთ ეს. თუ ჩვენ საკვებს მივირთმევთ სასიამოვნო გარემოცვაში, თუ ჩვენ გაღიმებულები ვართ, თუ ჩვენ ნელა ჭამთ, თუ ჩვენ სასიამოვნო მუსიკა უკრავს, თუ მე ვაკვირდები იმას რა ვჭამ, თუ მე მადლიერების გზნობით ვარ სავსე, ვეფერები შინაგანი ასე ვთქვათ, იმ საკვებს რასაც ვჭამ, მე მადლობას ვუხდი მიწას, წყალს, ყველაფერს რა მომცა ხო იმ ადამიანს ვეუბნები, მადლობა ვინც მოგიმზადათ საკვები, თუ საიდანაც იმ ადამიანს ვინც შეიძლება არც იცნობთ, მაგრამ მოგიმზადათ. აი ასეთი განწყობილი თუ ხართ განწყობილები, მაშინ საწამლავი კი არა, რაღაცა ჯადოსნურს მიირთმევ, რაც სასიკეთოდ, ასე ვთქვათ, შეავსებს თქვენს ორგანიზმს, რასაც კარგად გადაამუშავებს თქვენი ორგანიზმი და რაც ნამდვილად სასიკეთო იქნება თქვენთვის. აი ეს იყო ძირითადად ის, რაც მინდოდა მე თქვენთვის მეთქვა, ამით მე ვასრულებ ჩვენს პრეზენტაციას, ახლა მე გამოვთავ და კითხვები, რაც დაგებადათ ამასობაში, დიდი სიამოვნებით მოვისმენ და გაგცემთ პასუხს. მაიკო, წერს ძალიან საინტერესო იყო. მიხარია მაიკო, რომ საინტერესო იყო, ძალიან კარგი. აბა. გაიხარეთ, მადლობა. ყველაფერი გასაგები იყო, კითხვები არა გვაქვს.
მადლობა, კარგი იყო ძალიან. ძალიან კარგი, მიხარია, მშვენიერია. მადლობა, როგორც ყოველთვის ძალიან საინტერესო იყო, ბევრჯერ მაქვს მოსმენილი, მაგრამ კიდე ახალი ისევე გამიახლდა ის ცოდნა, რაც ადრე ვიცოდი და დამავიწყდა და ახლა შევიხსენე და მადლობა ლიკუშ. ხო, ძალიან კაი, მნიშვნელოვანი ახლა რა არის ამაში, ბევრჯერ რომ ვისმენ, თავარი არის ჩვენთვის გავაკეთოთ ჩანიშვნები, ახლა არ ვიცი, რომელიმეს გქონდა რვეული და პასტა, რომ ჩავინიშნოთ, რომ მე საკუთარ თავს დაუსვათ კითხვა. აი მაიკოს, აი უდევს და ჩანიშნებია ფოტოთებული. ორივე მაიკოს ფოტოშორის ხოჭო. შეხედეთ, აი ორი მაიკო წარჩინებული ყავს. იმიტომ რომ საკუთარ თავს უნდა დაუსვათ კითხვა. რაც მოვისმინე იქიდან, რას ვასრულებ და რას არ ვასრულებ. თუ ჩაიარა ერთ ყურში შევიდა, მეორე ყურში გამოვიდა და არ ვასრულებ, აზრი ეკარგება. აბა ვის შეგიძლიათ ახლა თქვათ, აი რას მაგალითად, რას არ აკეთებთ და რას გააკეთებთ. აი რა გადაწყვეტილება მიიღეთ ახლა, რას არ ვაკეთებთ და რას დავაკვირდებით და გავაკეთებთ. შეგიძლიათ რომელიმე თქვათ. ჩვენ სამიმუშოები ვართ ყველა. აფერს ვარღვევთ. მე ვეცდები რომ ცოტა უფრო ნელა მივირთვა ხოლმე საკვები. მაგის თქმა მინდოდა ჩხარაბჭამ. მეჩქარება. ჩვენიერი, ესე იგი ორი იაკო და მაიკო. კი ბატონო. აბა. ნატო შენი ხმა არის მის რაღაცას ამბობ, მაგრამ არის მის მე კიდე ერთხელ. იგივეს ვიტყვი მეც, ვინ აბობს მიდით. ხო, ეთერიც ესე იგი ცოტა ნელა შეჭამს საჭმელს, ძალიან კაი. რეიდან შევასრულებ ამას, რომ არ შევჭამო ჩქარა, სულ მეჩქარება. ძალიან კაი, დილის ამ ფერზე დამდგარი ვჭამ. დილის კლუბში ვახსენებთ, როგორ გამოგივიდა. შეგეკითხები, ძალიან კარგი. კიდე ფოტოშორის მე არ ვიცოდი, რამდენად მნიშვნელოვანი იყო ნელი ჭამა, საერთოდ ნელა ჭამდი ხოლმე და დამცინოდნენ. მაგრამ მას შემდეგ რაც კლუბში გამოვისმინე ეს ლექცია და გავიგე რამდენად მნიშვნელოვანია რომ ბოლომდე დაიღეჭოს საკვები. აი მას შემდეგ უფრო ვაკვირდები ხოლმე. შიც ვგევართ მე და შენ ნინიკო, მეც ბავშვობიდან სულ ნელა და ყველაზე გვიან ვგები მაგიდიდან. და ყოველთვის ეგონათ რომ მე ყველაზე მეც ვჭამდი. სინამდვილეში უბრალოდ დიდხანს ვჭამდი. მაგრამ მას შემდეგ უკვე ვაკვირდები რამდენად კარგად დაქუცმაცებულია ჩემი საკვები და თუ მაიკოს ჩქარება და გადავყლაპე მე გრძნობ რომ ის ძალიან დისკომფორტს მაძლევს და ამიტომ ჩვენ ხო ვიცით რომ პირის ღრუში უნდა მოხდეს მისი დაქუცმაცება იმიტომ რომ მე კუჩში გადასული ის ისე არ აითვისება ორგანიზმში როგორც აქედან დამუშავებული და ეს მიხარია რომ თურმე არ ვიცოდი მაგრამ მაინც კარგად ვაკეთებდი. ასევე არ ვიცოდი, რამდენად ცუდი იყო ლუკმაზე წყლის მიყოლება. და ესეც აქ გავიგე, რომ ჯერ საჭმელი კარგად უნდა შეჭამო და მერე უნდა დააყოვნო აუცილებლად წყლის დალევა. ხო, აი ნატომ დაგვიწერა, ესე იგი ნელა კი მივირთმევ. მაგრამ რას ჭამ გააჩნია. რაღაც ვეცდია და ჩვენ სწავლობთ ხო, მია. ეს რა იყო ახლა საინტერესო, რა ვიცი, ადრე შეიძლება მოსმენილი მაქვს, მაგრამ ახლა კარგად ჩამწვდა გონებაში, რომ სტრესის დროს საჭმელი როჭამ, აი მართლა არ ერგება ადამიანს და მე სტრესის დროს ვჭამ უზომოდ, ანუ ვერ ვაკონტროლებ და რა თქმა უნდა ის შხამად შეგერგება ორგანიზმს და აი ეს ძალიან კარგად მინდა რომ ჩავიბეჭდო და გამოვიყენო რომ სტრესის დროს საერთოდ არ შევჭამო ჯობია აი ეს სიტყვები ჩავიბეჭდო ლიკუშ მადლობა და ვეცდები რომ გამოვიყენო ეს აზრი ძალიან კარგი მშვენიერია აი ელზა წერს ფილმიდან საბაჩეს ერთსა გამოჩნდა ეფტიგნევია და ძალიან გაუხარდა ძალიან კარგი. აბა ირინასაც უნდა რაღაცის თქმა. მანონის კონდა ჩართული ხმა, ხო?
არა, მე გასაგებია ყველაფერი. აი, ჩემო კარგო, აბა ირინას უნდა რაღაცის თქმა მიედი, ხელი აწია. მე მომეწონა აი ფერადი საჭმელი რომ უნდა ის ბოსტნეული. თუმცა ზოგჯერ მეზარება რომ დავჭრა, აი დაუშვათ კითხვ ჭამდა, ან სიტყვაზე ხა კიტრი პამიდორი ხო კაი მაინც, მაგრამ ხან დამეზარება იმის დაგის მიჭრა მოჭრა რაღაცეები და ისე მართლა ლამაზად გამოიყურებოდა და ის რომ ფერადი ორგანიზმისთვის კარგია ეს და მე მიფიქრია ხომ დამეჭრა ხა ხო იყო თუ არა მაქვს კიდე არა მაქვს მიზეზია მაგრამ რომ მაინც მაქვს ცუდია და აი რომ მეზარება რომ დაჭრა და ჯობია რომ მართლა ლამაზად გამოიყურება თებში იმას შეჭამ იმას და მე უკვე ბევრსაც ისედაც აღარ ჭამ მე ბოსტნეულით ამას და ცოტა უკეთესი მდგომარეობა მაქვს ეხლა ცოტა ჯანმრთელობა როგორ გქონდა კარგად და რაც შეეხება ფიზიკურ აქტივობას რომელიც ჩამორჩენილი ვარ ყველანაირ შვენიერია ჩვენი დავდივარ თორე აი რა ვიცი რაღაცნაირად ესეც არის აუცილებელი მე უნდა შევცვალო დიახ ჩვენი შეხვედრები ამასაც ემსახურება რომ ერთმანეთს მივცეთ არ მარტო ცოდნა სტიმულიც მივცეთ ხო სტიმული და ასე ვთქვათ დავინახოთ შესაძლებლობა თქმა უნდა ძალიან მნიშვნელოვანია და აქ ელზასაც მიკროფონი არ უარდა ხო ეხლა მეც ჩავეკვეხები სადმე ხო მეც ეხლა ზუსტად ის პრობლემა თითქმის ყველას ქონია ეს ჩქარი ჭამა ხო ეს პატარაობიდან არა მაგრამ მე სულ რაღაც მეჩქარებოდა და ძალიან ჩქარა და რამდენი ხანია ამას სწავლობ აი სწავლას კიდე რამდენი ხანია ვსწავლობ რომ ნელა ჭამო და კიდე არ მაქვს ეს თვისება ვერავითვისე ეს იმდენად კარგად სულ თემურიც მეუბნება და თუ გახსოვს ლიკას სულ მასწავლიდა მაგრამ კიდე ვერ იმასე და ეთყობა ამას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს და ვფიქრობ რომ გამოვასწორო ცოტა ტემპი კი შევანელე მაგრამ როგორც ასეთი როგორც საჭიროა თლად ისე მკვდარივით კი არ უნდა ვჭამო მაგრამ რაღაცნაირად ხო უნდა ისა და ამას გამოვასწორებ კიდე რა მინდოდა მე თქვა ხო აი შეუთავსებლობაზე ეს ვიცი რომ კიტრი და პამიდორი ერთად არ უნდა ვჭამოთ მაგრამ ეს რაღაცნაირად ბავშვობიდანვე ასე ვარ და ამას ვერაფრით ვერ გადავეჩვი ამასაც ან კიტრი უნდა ვჭამო და ან პამიდორი ცალკე არა მაინც რაღაცნაირად მირჩევნია რომ ორივე ერთად ვჭამო და ეს დიდი დანაშაულია ეს ერთი შეკითხვა მეორე შეკითხვა კიდე ის მაქვს რომ აი ცხელი და ცივი საჭმელი აი ეს როგორ მოქმედებს ადამიანზე ესე იგი რაზე კლებაზე აი ეს მაინტერესებს ლიკა ცხელი საჭმელი ჭამა ჯობია თუ ცივის თუ საერთოდ ნორმალური თბილის აი ეს მაინტერესებს კიდე მეტი რა კიდე ეს დიდი ბოდიში რომ ვერ ვთავ ამ კამერას და რო არ ჩანვარ და ისე რომ ვლაპარაკობ გონია რომ მარტო ჩემ თავს ველაპარაკები და სხვას არა მაგრამ გონია მაპატიებთ და კიდე რაღაცა მქონდა მაგრამ ვერაფრით ვერ ჩავდე ის ხმაც გაფუჭებული მაგ ტელეფონი და კიდე ბევრი კითხვები მქონდა მაგრამ რაღაცნაირად პასუხებჯერაც თქვი თორე დამავიწყდება ხო მიდიება კიტრი და პამიდორი კი არის მიჩნეული რომ ჯობია რომ ცალ-ცალკე მივიღოთ საერთოდ კიტრი ბოსტნეულად ითვლება პამიდორი ცოტა სხვა სახეობა არის ბოსტნეულიც კი არ არის და იქიდან გამომდინარე რომ ზუსტად სხვადასხვა ფერმენტები სჭირდება ერთი პროდუქტის გადამუშავებას და მეორეს და არ არის თავსდება რა ერთი მეორესთან არ მეგობრობენ ასე ვთქვათ ნეიტრალებენ ერთმანეთს მაგრამ რამდენად ეხლა ნამდვილად ამას ვერ გავცადო კატასტროფა არ არის რა თქმა უნდა იმიტომ რომ მართლაც ყველა ასე ჭამს მაგრამ თუ გაქვს შესაძლებლობა ცალ-ცალკე ჭამო და იცი რომ ეს ჯობია რატომაც არა ხო მაგრამ თუ ძალიან გინდა ნუ ჭამე რასი ესე რაც შეეხება ცხელსა და ცივს საერთოდ ყველაზე კომფორტული ჩვენი ორგანიზმისთვის არის იმ ტემპერატურის საკვები რა ტემპერატურის არის ჩვენი ორგანიზმი ანუ 36 და 6 ტემპერატურა რომ არ სჭირდებოდეს ჩვენს ორგანიზმს ენერგიის გახარჯვა ან მიღებული საკვების ასე ვთქვათ გაციებაში ან გაცხელებაში
ხვდებით ხო? ანუ ყველაფერი ხო ენერგიებია. ჩვენ ასე ვთქვათ, ორგანიზმს თუ ვუფრთხილდებით, ხო? არ უნდა დავახარჯინოთ ზედმეტი, ასე ვთქვათ, ძალა ან იმ საკვების გაცხელებაში, რომ ტემპერატურა მიიყვანოს ჩვენი ორგანიზმის ტემპერატურამდე, ან გაცილებით. ამიტომ ჯობია ესეთი ხო რაც ბუნებრივი რა ტემპერატურის არის ჩვენი ორგანიზმი. ხო, თქვენ თვითონ იფიქრეთ, უფრო ცივია თუ უფრო ცხელი. ხო, ეს ასეა, მაგრამ პატარაობიდანვე ჩვენ მეგრელები კი ეხს ხომის ხანაერი საჭმელია, მაგრამ ცივი ნამდვილად არ იჭმება და ეს ერთი პრობლემა, ხო? ხო და კიდე როგორც ასეთი ეს სუპები და იმას ეხლა რაც აქავარე ბორში და რაღაცებს იმდენად გადავეჩვიე და ახალგაზრდებსაც ძალიან არ უყვართ ეს სუპები და ის რომ აქ უკვე პრობლემა არ გვაქვს. ხო, კიდე რა, აი ეს როა ბროკოლი და იმისი სულ გვირჩევენ რაღაცნაირად თითქოს ეს დიეტოლოგები ეს ისა რომ იყოს მოთუშული, ნუ გრილში და იმაში, მაგრამ რაღაცნაირად კი ვაკეთებ ამას და უფრო გემრიელი არის ვიდრე მწვანეს ჭამ, ესე იგი დაუმშავებელს. იმაზე უფრო გემრიელი არის მოთუშულს რო ჭამ, მაგრამ მგონია რომ იქიდან ვერ ვითვისებთ იმას რაც იმ ბროკოლსა და იმას აქ ყვავილოვან კომბოსტოს და ეს კიდევ როგორ ხდება ახლა რა როგორ უნდა გავაკეთოთ? მაინც მწვანე ყველაფერს სწორად ამბობ. რა თქმა უნდა, დაუმუშავებელ პროდუქტში ვიტამინები, მიკროელემენტები, ყველაფერი არის ბევრად უფრო მეტი. და ცოცხალი პროდუქტის მირთმევა არის უფრო სასარგებლო ორგანიზმისთვის. მაგრამ ჩვენ ვართ გაზარმაცებულები. ხო, გვეზარება დაღეჭვა, გვეზარება ასე ვთქვათ, არ გვინდა დავტანჯოთ, გონია რომ უფრო გემრიელია, ხო, თითქოს მოთუშული, უფრო რბილი და ასე შემდეგ. ამიტომ ვიქმნით კომფორტს. რატომ სწავლობთ, ცოდნას რატომ ვიღებთ? რომ დავინახოთ რა არის ყველაზე სასარგებლო და რას ვაშოვებთ. და უკვე ჩვენ თვითონ უნდა გავსაზრდოთ, რამდენად, ასე ვთქვათ, რამდენად ავწდებით იმასაც საუკეთესოა. ძალიან დიდი გადახრა, რა თქმა უნდა, სიკეთისკენ არ მიგვიყვანს, ოდნავ არაუშავ რა. ხო, ამიტომ უბრალოდ მდუარე რო გადაასხა იმ ბროკოლს, ხო, ყველაზე ნაკლებად, ასე ვთქვათ, დააზიანებს, მაგრამ უკვე რაღაც კომფორტ შეგიქმნის. თუ არ შეგიძლია შეჭამო ცოცხალი. ხო, ეს რა თქმა უნდა ასეა, მაგრამ მეორე პრობლემა ის რომ პესტიციდებს თითქოს და ის გაცხელება აშორებს პესტიციდებს. მეც ვერ ვიტანდი ამ ბროკოლს და მივაგენი ძალიან კაი ხერხს. მოკლედ და სუპი, ვთქვათ, ოსპის სუპს რო გავაკეთებ, ხო გაკეთდება, გამზადდება. გამოვრთავ, ჩავყრი ამ ბროკოლს, გავაჩერებ 1-5-10 წუთი და ისეთი გემრიელი გამოდის გადასარევი. ცადე აბა. ხო, კი, ეს ვიცი, მე თითქოს და აი პესტიციდები რო აქვს ამ იმას ჩვენს მწვანე იმებს, აი ამას ცოტას ვითომ ვაშორებ მგონია ამ გაცხელებით და იმითი. მარილია ყავს. არა, ბროკოლი არ კარგავს არაფერს გაცხელებით, ცხელში ამოვლებით. მიღებულია ყველგან რომ გამორთული გაქვს და არის ის, თუ ჩვენ გვეუბნები. ჩვენ გვეუბნები? გაიცა, ისმის ახლა ჩემი ხმა. ნატალი. გასწორდა, ხო, ეწვალებოდი წეღანს და კარგით. ახლა ჩავერთვები თუ რამეს თქვა მინდა. ო, ძალიან კარგი. დასაგებია, კარგით, აბა. ბოდიში ქალბატონო მანონი, ისე ჩავერთე რომ ვასწორებდი და ვერ გავიგე, ბოდის გიხდით. მანონი. არა, ბროკოლზე მიღებულია ცხელ წყალში ამოვლება აუცილებლად ეს ამ პროცედურით არ კარგავს ის ვიტამინებს არ კარგავს, არ იკარგება ვიტამინები. ძალიან კარგი. ახლა მარტივი რომ გადაავლო, ხო, არ ხარშო.
ხო, არა, მოხარშვით არა. ისპანახსაც რო ვაკეთებდით ხოლმე, მახსოვს რომ იმდენი ხანი ვხარშავდით, სანამ არ ჩაფლავდებოდა, დარბილდებოდა და ეხლა როცა ვაკეთებ, აი ერთი რო იტყვენ მოიკენწლება, ერთი წამოდუღდება, ფერსად კარგ სინარჩუნებს და ეხლა გემონურ თვისებებსაც და ვიტამინებსაც მგონი და ყველაფერზე მასე გადავედი, ეხლა იგეც ვისწავლე, რომ დაუშვათ ჭარხალს რო ისევ ხარშავდი, სტაფილოს ყველაფერი ჩახარშული უნდა ყოფილიყო, რომ სალათი გამეკეთებინა და ეხლა გავაკეთე, ვისწავლე, რომ თურმე ჭარხალი საერთოდ არ უნდა მიკვირდა, როგორ უნდა ვჭამო მოუხარშავი ჭარხლის სალათი. ესე იგი, ყველაფერი უმად გავაკეთე. ჭარხალიც უმად გავხეხე, სტაფილოც უმად გავხეხე, ვაშლი, მწვანე ვაშლი ჩავე, რავი, რა სეზამი თუ კი რა მქონდა, ყველაფერი შეგაურიე. მოვასხე ზეთი და 1-2 დღე ისე გემრიელად მივithმევდი და ვიძახდი, უი მე რა კარგი ყოფილა ეს ისე რა ქვია. წვრილი ბაწე გავხეხე ჭარხალი და სიამოვნებით მივithმევდი. ანუ ყველაფერი არის ფსიქოლოგიური განწყობა რა, როგორც განაწყობს შენ თავს, ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, მაგრამ ყოველთვის რომ ვერ ახერხებ, აი ეგ არის პრობლემა. კი ვიცი რომ ეს ცომი და ის ცუდია, მაგრამ აი ბავშვები რო ყავს სახში, აი ხლათ ცომი მაქვს მოზელილი რაღაცები უნდა გამოუწყო და რა გავაკეთო, გინდა არ გინდა შემომეჭმევა ხოლმე. ნატო, ამიტომ ვართ აქ, ამიტომ ვაძლევთ ერთმანეთს სტიმულს, გამიგე? შემომეჭმევა, შეიძლება სანამ არ ხარ მყარად, შემოგეჭმევა, ხანდახან რაღაცა რომ შემოგეჭამოს, არაფერი პრობლემა არ არის. ეს არ უნდა იყოს ყოველდღიურობაში, გამიგე? ჩვენ არა ვართ ფანატები, რომ არასდროს არ შეჭამო რაღაცა, არა. უბრალოდ გააზრებული უნდა გქონდეს, რომ ეს არ არის კარგი. და ამიტომ თქვა ყოველდღე თუ ჭამდი ადრე, ეხლა ჭამდი კვირაში ერთხელ, გამიგე? თუ ძალიან მომინდა. მაგრამ მერე ორგანიზმის გასუფთავების, გაწმენდის პროცესში აღარც მოგინდება და ამას დაინახო, უბრალოდ ის კარგი რაც საჭირო უნდა მიირთვა, უნდა მიიღო და ამ შემთხვევაში შეძლებ ამას ყველაფერს. ნატალი, ის ყაბაყი კიდე გახეხილი, ვაიმე რა კარგია. სტაფილო, ჭარხალი, ყაბაყი და მწვანე ვაშლი. გახეხილი. ძალიან მაგარია და ჩაჭრილი მერე ისა რა ქვია. ცოცხალი ყაბაყი, ხო ეგეც. ხო, ცოცხალი რა თქმა უნდა და როდესაც ყვახის სეზონია, აი ეხლა რაღაცნაირად არ არის იმდენად. ყვახის სეზონი როა, ყვახსაც რო ჩაახეხა, ვაფშე მაგარია რა. ისეთი გემრიელი საჭმელია და ხახვი დაჭრილი მერე და ისინი რა ქვია. მწვანელი, კინძი, პეტრუშკა და ესენი ისეთი გემრიელია რომ რა ვიცი. ტორტივით არის, აი გეგონება ტორტს ჭამ, თან ლამაზიც გამოდის ისეთი კარგი. სამჩირო მაგ ტარხუნაც მივაყოლე ერთხელ ეს კამა ისეთი გემრიელი გამოვიდა, თუ კი რამე მქონდა სუში ჩავაყარე ამ იმაში სალატში. იმედი არავისია და ნერწყვი არავის მოვიდა ბიზნე. ძალიან კაი, ეს ყველაფერი უნდა ვისწავლოთ, ხო, ასეთი კაი კერძების დამზადება, რაც არის სასარგებლო ჩვენთვის, მით უმეტეს რომ დღეს ბევრი ვისაუბრებთ. უჯრედის რამდენად მნიშვნელოვანია. ელზა რაღაცას ამბობ? მე ყოველ დილით კოქტეილს ვამატებ თითო სტაფილოს. ძალიან ჭარხავს. ჩავამატებ და დავაბლენდერებ ერთიანად, ისეთი კარგი გამოდის. დიახ, შვენიერა. ისპანახით შეგიძლიათ სხვათა შორის. ხო, ისპანახი ძალიან მაგარი. ისპანახი კოქტეილში ძალიან კაი, მწვანე ფერის რაც არის, ყველაფერი არის ძალიან სასარგებლო. ცოცხალი, პირდაპირ ცოცხალი. აჰა. იკაზმება. ხო, რაც მეტი ვიტამინი შევა ჩვენს ორგანიზმში, მით უკეთესი რა თქმა უნდა. ძალიან კარგი მეგობრებო, კიდე რამე კითხვები კიდე გვაქვს? მაგრამ ყველაფერს ერთად ამას ჯობია მაინც სუფთა კოქტეილი ჭამა. ის არის რა, უფრო კომფორტულია და თან კიდე რაღაცნაირად ძალიან გემრიელი. რა თქმა უნდა. ყველაფერს აქვს გოგო, კოქტეილსაც და პანიც და ხილზაც. რა თქმა უნდა. იმის შესახებ თუ როგორ შევავსოთ ის ნაკლებობა და როგორ უნდა ასე ვთქვათ მინიმალური ჩვენი ენერგიის გახარჯვის გარეშე მოვაწესრიგოთ ყვება, ყველა ჩვენი მომდევნო რა თქმა უნდა შეხვედრა უკვე იქნება მიზანი მიმართულად, ხო, საიდან ავიღოთ ცილები, საიდან რა არის ცილები, ნახშირწყლები, ცხიმები და ასე შემდეგ, ამაზე ვისაუბრებთ და
გავერკვევით ყველაფერში. თავარია გვინდოდეს ამაში გავერკვეთ. ხო და ეს ძალიან მნიშვნელოვანია. დღეს ესე პრინციპები განვიხილეთ. მე მინდა ყველაზე ბოლოს დიდი მადლობა გადაგიხადო რომ აღვადგინეთ ეს ჩვენი ფორმატი, იმიტომ რომ მე მგონი ყველას გვენატრებოდა ეს ლექციები და ყოველ ორ შაბათს ახლა გვექნება საშუალება ესე შევიკრიბოთ და ახალ ინფორმაციებიც მოვისმინოთ, ძველიც კარგად ახლიდან გავიგოთ. ახლიდან გავიგოთ, კი ბატონო. და მაშინ უფრო კარგადაც მივიღებთ შედეგს და ხალისიანათაც გავატარებთ ცხოვრებას. მადლობა. მაშინ ხო ამაზე დავემშვიდობოთ ერთმანეთს და სხვათა შორის გაითვალისწინეთ ახლობლებს, მეგობრებს, ვინც იცით რომ ფაქტიურად ვისაც სჭირდება, განსაკუთრებულად სჭირდება, მოიწვიეთ ამ ჩვენს ლექციებზე და მე რბილად ამ ინფორმაციას მიიღებს ხალხი და ძალიან კარგ საქმეს გაუკეთებთ მათ. დილით ვივარჯიშოთ საღამოს ლექციები. კი ბატონო. ყველაფერი კარგად იქნება. დიდი მადლობა. მომავალ შეხვედრამდე. მადლობა. მადლობიანი ღამე ყველას. დიდი მადლობა. სასიამოვნო იყო, კარგად. კარგად, მადლობა ყველას.